მიტინგზე ჟურნალისტების ადგილი ნამდვილად არ არის. მიხარია, რომ ძალიან ბევრი ხართ ჩემთვის პატივია. ვიყო ამ ბრძოლაში, ვიყო ბრძოლაში ნიკასთვის, ნიკას თავისუფლებისთვის და ჩემი ქვეყნის თავისუფლებისთვის. მე ასე ვხედავ ამ ბრძოლას. ეს არ არის მხოლოდ ერთი ადამიანისთვის ბრძოლა. Ეს არის ყველა უდანაშაულო ადამიანის თავისუფლებისთვის ბრძოლა. Кушин დამოუკიდებლობის დღე აღნიშნეთ და ძალაუნებურად ჩვენ ყველა ერთხელ და ალბათ მეათასეთ დავფიქრდით რა არის დამოუკიდებლობა. დამოუკიდებლობა ყოველ ჯერზე ყველა ქვეყანაში თავისუფალ ადამიანებს მოაქვთ. მაგრამ სად არის თავისუფლება ქვეყანაში, სადაც თავისუფლება ისჯება? Და სწორედ ეს არის პასუხი ნიკას დანაშაულზე. ნიკა ისჯება თავისუფლებისთვის. ნიკა არის დაპატიმრებული იმისთვის, რომ მისი თავისუფლება შეიზღუდოს. Ბოლოს და ბოლოს იკითხავთ, ნიკას თავისუფლებით გათავისუფლდება ეს ქვეყანა? Არა, ასე არ არის. Მაგრამ ნიკას თავისუფლებისთვის გადადგმული ნაბიჯი იქნება პრეზიდენტის გადადგმული ნაბიჯი თავისი ქვეყნის თავისუფლებისთვის. Და მან უნდა გადადგას ეს ნაბიჯი. დღეს თუ არა, ხვალ ნიკა ისედაც გამოვა. Მან უნდა მოასწროს ნიკას გათავისუფლება თავისი მოჩეცხალების აქტით. Მოდით ქალბატონო სალომე, შეარცხვინეთ ნიკა. შეარცხვინეთ თქვენი შეწყალებით, მას ხომ ეს თქვენთვის არ უთხოვია. თქვენ მიეცით თქვენ თავს იმდანი თავისუფლება, რომ დაწერეთ ბოლო-ბოლო ეს აქტი. ჩვენ არა გვაქვს მოლოდინი შუშის სასახლისგან, არა გვაქვს ამ რუსული ხელისუფლების გადაწყვეტილებისგან მოლოდინი. ჩვენ ევროპელი პრეზიდენტისგან გვაქვს მოლოდინი. ბოლო-ბოლო რა არის ევროპელობა? ევროპელობა არის შედეგი და არა მოცემულობა. ევროპელობა არის თავისუფლება, კულტურის დაცვა, თავისუფალი ადამიანების დაცვა. თქვენ ალბათ სკოლაში ისწავლიდით ვოლტარის სიტყვებს. მე შეიძლება თქვენ არ გეთანხმებოდეთ, მაგრამ თავს გავწირავ, რომ თქვენ ეს აზრი თავისუფლად გამოთქვათ. ხოდა გაწირეთ თავი. გაწირეთ თავი, რომ ნიკა იყოს თავისუფალი და ჩვენ გაგიცავთ რუსული ხელისუფლებისგან, რომ დარჩეთ ევროპელად. დარჩით და გახდით ჩვენი პრეზიდენტი. გამოდით ახლა აქ და შემოგვიერთდით, თუ მართლა ხართ ამ ქვეყნის პრეზიდენტი. თუ არა ხართ მხოლოდ ქართული ოცნების პრეზიდენტი. თუ არა ხართ მხოლოდ მათი მომხრეების პრეზიდენტი. იყავით ჩვენი პრეზიდენტიც. შეგვარცხინეთ ჩვენ, ვინც თქვენ ფარი არ დაგიჭირეთ. იყავით ყველას პრეზიდენტი. შეიწყალეთ ნიკა გვარამია. ჩვენთვის პატივია თუნდაც აი ამ ხოვნით მოგმართოთ თქვენ, თუ თქვენ ამ სურვილს ამდენ ხალხს ჩვენ აგვისრულებთ. ნიკა, ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე, რამდენი ხანიც არ უნდა იყოს საჭირო. ჩვენ ვიბრძოლებთ შენი თავისუფლებისთვის, ჩვენ ვიბრძოლებთ საქართველოს მესამე პრეზიდენტის თავისუფლების და სიცოცხლის გადარჩენისთვის.